დაბრუნდით, შემოძვირფასებო, ჩვენ ისე პირდაპირ ეთერში ვართ, ძალიან საინტერესო სტუმარი ყავს და ვისაუბრებთ ძალიან საინტერესო დღესასწაულზე, რომელიც ხვალ არის. 2 აგვისტოს აღინიშნება ჩვენი უწმინდესის და უნეტარესის ილია მეორის ანგელოზის დღეს, სწორედ ამ თემაზე გვესაუბრება ავჭალის წმინდა იოანე ნათლისმცემლის შობის სახელობის მონასტრის წინამძღვარი დეკანოზი რევა სიხარულიძე მამაროვას. დაგვწერთ და გმადლობთ მომზადებისთვის. Mulțumesc pentru მოწვევისთვის. Ძალიან მნიშვნელოვანი თარიღია და სულეც საქართველო და არ მხოლოდ საქართველო. ქვეყნის ფარგლებს გარეთ მცხოვრები ქართველები და ასევე არაქართველები, ყველა ერთხმად ულოცავს ხოლმე ჩვენს უწმიდეს და უნეტარეს ამ დიდ დღეს და ყველა ერთად კიდევ აღმოვნეთ ულოცავს და შევთხოვთ ხოლმე უფალს, რომ დიდხანს გვყავდეს გვერდით კათოლიკოსს. ამინ ინებოს უფალმა, ინებოს. Ჩვენს უწმინდესზე და უნეტარესზე გვესმის, რომ ვერ ჩავეტევით ბუნებრივია ჩვენს ფორმატში, რომ ის ღვაწლი მიმოვიხილოთ, რაც მიუძღვის სერის წინაშე. თუმცა რამდენიმე მნიშვნელოვანი მაინსტრუქციაა. კი ბატონო, კი, დიდი სიამოვნე, დიდი სიამოვნე. მე დავიწყებ იმით, რომ ფალი ყოველთვის მიულენს ერს, ერთგვარ განმანათლებლებს, რომ გამოაცოცხლოს, გამოაფხიზლოს მთელი ბიბლია, ბიბლიას წითელ ხაზად გაზდევს ეს. ჩვენს ქვეყანასაც გავიხსენოთ მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში ილია მართალი, მე-20 საუკუნის დასაწყისამდე. და მე არ გადავაჭარებ თუ ვიტყვი, რომ აი ჩვენი ერის სულიერი გამოფხიზლება იწყება მისი უწმინდესობის ილია მეორის აღსაყდრებიდან. ბევრ შეიძლება არ ახსოვდეს, მაგრამ მე ძალიან კარგად მახსოვს 77 წლის 25 დეკემბერი, როდესაც ზღვა ხალხი მოაწყდა სვეტიცხოველს და იქ ვერ დააკავეს და იმდენი ხალხი შევიდა იქ, რომ აი მეც ვიყავი იქ და მე მიხარია, რომ მე მომიწია. საოცრება იყო, საოცრება. და ჩვენი უწმინდესის მოღვაწეობა დაიწყო იქიდან, რომ მან გვერდი დაიყენა პირველ რიგში ახალგაზრდობა. ერთ-ერთი მეც ვიყავი, ეს ჩემთვის დიდი ბედნიერება არის და დაგვიყენა გვერდით და პირველი, როდესაც დაგვიბარა ჩვენ და საჩუქარი მივიღეთ პატრიარქისაგან, ის იყო ესე ძველი გამოცემა წიგნი, გამოკრებული ქვია, ესე იგი აქეთ მხედრულად, აქეთ ხუცურად წერია ლოცვები და გითხრა, რომ აბა დაიწყეთ სწავლა. ხუცური უნდა ისწავლოთ. შემდგომ დაგვიბარა სიონში 7 საათზე, რომ იქ გვესწავლა სტიქაროსნობა. თვითონ ჩამობძანდა სიონის საკათედრო ტაძარი, დაიხურა და თვითონ გვასწავლდა, როგორ გადაგვეცვა მანტია, როგორ მიგვეწოდებინა კვერთხი, როგორ ვთხეულიყავით, თქვათ, ხელზე, მისი შემოსვა როგორ უნდა მომხდარიყო, ეს სინქრონიზაცია არ დარღვეულიყო, ეს ლამაზად რომ ყოფილიყო ყველაფერი. და აი მე მაშინ სკოლის მოწაფე ვიყავი, მე-10 კლასელი ვიყავი და ესეთი დიდი სტიმული იყო ჩვენთვის პატრიარქთან მსახურება, რომ პატრიარქიც გვამჩნევდა ამას და უფრო და უფრო მეც ვავალებდა და ამით უფრო და უფრო დიდ სიხარულს იწვევდა ჩვენში. შემდგომ ამისა მისმა უწმინდესობამ ინტელიგენციაზე გაამახვილა ყურადღება. გაგახსენეთ, რომ ეს ის პერიოდი იყო, ათეიზმი ბობოქრობდა და ესე ძალიან რთული პერიოდი იყო, ესე ვერ მივიდოდნენ პატრიარქთან და მაინც პარტიული მუშაკები იყვნენ დიდი უმრავლესობა ეს ინტელიგენციის და ძნელი იყო და პატრიარქმა ესეთ რაღაც იდეა შესთავაზა, რომ პატრიარქთან ხუჩაბათობით, საღამოობით შეხვედრა ინტელიგენციასთან. ასევე ვესწრებოდი მე იქ, შემქონდა ჩაი, ყავა და სხვა, ვესწრებოდი მე აი ამ შეხვედრებს და ისეთი საოცარი შეხვედრები იყო, ისეთი საინტერესო იყო, რომ აი ძნელია რომ სრულად ასახო
bagheviti situația rațic supeuda. Ne marto ert moment zgetuit, ert hel, obzandre în inteligenții sarumat genlebi, am și într-o și poete, vide, ert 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 snobili poeti, meșe genevulat ardava sahelev sahels. Hat gada este teramet cu arom, că nu uți unde soba, uiți to, meu, tavi smokula mindodau, că tu e numai zarmau, mi-e gata ma picrebinau. Da, se ti didi ramhte bodaia, saramu ebze, rom, eshalhi ucue. Cuki manam de eclesia și eu da santel santev da, și nu cu eclesia este eu rebih de bodan, nici ca din lotsuas, nici ca din marhoas, și abat cu iras rogurse se arat stendne. Da, zalien, se tim cidrog, au și rici amokalib da, mi s-a spus de sub asta. Haviți, ce ni patria, chimu dam stilul darom, hovel twist, sazugadubis, hovela pena, opiliho chartuli, aim suliere bashi, eclesiuro bashi, da amas țaleni se ti lamazi herhebi, ta herheb daro, ai saucreba, sui goniu, da i se traga țev. Am avut, țaleni și era putea de bitresat, mi se uțmine să vă zgurdit. Da, mă mindea, ai ședare bagate, stăm din slicina de lider, treon de lider, ce ne patriarh, țalen, ai am hela gamut stile, ai am hela twirti romelic, am dulat hace, am smat specie, am hela juari romelic, sa ci supe, am denice lia, dar e sa cneva ședare. Ședare ba, ședare ba, mă rog, ti se rom. Mi se uțmine soba, upro. Fizicura tactiuri, upro chartuli, ho chventan, și le vei seti magalitic mă rog, anorom, ce irușem de grogat, da, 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 mreus, că eu ne-o dau, ais moi guanet, ais moi guanet, asta se mă uita zura ce au ce au vadze chventan, sosoc aireteli, asta mă uita, ghia, uf, da, mă uita, da, EDP-s Sroiho. Chanturia. Chanturia, Gheorghe Chanturia. Hoda, uit, zalim beuri se ti snobili, halhi, da, mat, ger, aricodene, sti haricava, suit, da, mat, aricodene, ger, sa curte, uge, gor, mokce, uli, hune, da. Rahat, patriarh, ma, rahat, se ti, șem cineva misa. Rom, ciumat, un apopir, ma grab, emoțiurat, veroc, de bune, la paracob, neha, bune, brevia, tidi hanik zildebuda tsirva lotsva da mere patriak mesitra moigona rom tsirvis da lotsvis ganmalobashi teli psalmunebi unda tsakitkhuliqo da da gorkonda tkhvalo ukve khmauri aga tavishti chumat kitkhuloben da aise saotsar khirkhebs igonevda misi utsindesoba ro ragatsats chartulis qopili iqnen da, sakmit sarga puchebuli qoda pirikit uketesat qopili qo es sakme gaketebuli. Mere mis utsindesobas akhasiatebs dazabuli situatsii zalyan iseti lamazat ganmoxtoa. Kho ertor magalits moviqvan tkvat chemis tikharosnovidan moxta ise rom ertkhel tsirvis dros khelbanvis dros gaudivart da me da me upe dimit meu pe Dimitri Marjunian Midioda, m-a sunat conoda Toki, și-a și Gheorghe Chanturia Guevena, da, se gaudi varta, m-a se gunar Doki Memax, ar meme gunaro, Doki Ciabucas, când anume meu pe Dimitri, da, rogau edit, patele cu Heli, ca mă gușurea, da, ești mai tot edit. Da, ți-ați zis, ești eu rasca, da, nu bune priviero, m-a sunat gamoita, da, uți fac și brunda, gamoita, n-am agra. Gamoita, ești țuții arzi da cibă biad. Arda eserti țuții eclara, situația ikneva, da mi s-a ținut de asta, atuzugle bi ca uit, ca tata eneliasioni, gueri deba, da, patria cum este,
Gagui Rima, Rauș, Dagoam și Daragas, mi-a zis, da, iba na heliba, ar tsako duric chiar utkuia, este rimilit ganmuhta situația. Ideea e că este ce întoară, meu pe Dimitri Ceabuca, Argat Reca, Ota Zareps, da, Rochamudio, da, uțpat, cadat, meu de stihars, da, Gamudio, da, da, e tatu musaudit mereme, da, meu pe Dimitri, mi suțin de asta, da. Trebuie să ucureps Dimitris, Patriac Ceabuca, să ucureps, ucureps. Turme, sistrapeși, stihari, gadauț meu, iat mistuis magram. Piru cu cum a gadaut smeuia, da, se poate bi conda gata. Ar ce inci ni era, ca se humruba și iata, radar, ai zalea ni se ti. Șeți to maru, mogu video, da, holme, arat. Ai mama și lui sit poti, gagui rime da, quat, ce e lui barț gai rima, da, aer de bine, toali, da, nu, ariza pe poti. Da, asta înseamnă să huri, ai tidbednire, bai, gora. Dar ce e echla? Ai tu când ești horodavist, ai tu gaz hot debat cu alte hlandeliuți. Echla, misi uțumim de suba, gațile bitu pro grma, anu es eclesiuri, huti sa huri bebi, tavis doneze ceac, ena, cu atu cu masaule blebi, beurniari, anda, is nakleba te heba u cuiamaș. Dar misi. Ura drebam trinat gadasulia, ucue erisulie rebi, samahle baze, atunci unde este adrețico, magram, ehla, ai es gasak utrebit, cirdeba ers, da, mi-am zalien pseudo, se te gire bulebe, bișem ovida, vom lăsa misiuț unde soba, colvel tu stavi sahel sarkmers, rari gire buldera, arari gire burazunda gama hulos, erma ura dreba da raziarna gama hulos. Asta e misiunea mea de soba, muhčau hrilat, ușile bait coase, emsahureba, teda eclesia, teda samșoblos, da, arar se bops, raine sacirboroto social, politicuri, sakit hiro, mastavis autoritetul situare, coas, da, n-am dulat situa. Am dulat saciroi oceanieristui. Mamă, rog, să-i autoritatea Iaxane, dar gust nu ce scăpane și pune brâu, cum sunt parglips care îți alienti, poate să mă încerc să-ți mai desta un etar, asta, uite de se autoritatea Iaxane. Tie, tie. Mi s-a avut în desul, vom merge cu Sicilia, meu pe Dimitris, da, me, da, Guavala, Cliloit Americii, se parchea și Hutcher Vigavit, America și Tormes, stat și Daudiodit, în ceasul de Canada și ordit Halak și s-a dat cartul ta s-a tuist omul e bine în ertat și crebile bine, London și ce au diodit hșirat, da, Europii s-a dat să cred nepșidea. Bune vriu, e cro cea hoalt. Oela surul iaxrom, igi patijon, sahleb și da, ați mai rat poate vi se magamu hatonda. S-a dat schișeu diodit, cu elgan misiuț unde s-o visurate, s-a dat schișeu brevi, oda ce-am ovar de boda la parache, misiuț unde s-o baze, cartuele pse n-a trebuit, dar sam șovulă, nostalgie conda, sam șovulă, stă uțmindes. Ai misi, kada gebebi, ehlam adluba, mers internet, iada, Ușual ușeheva, misuțim de sovasta, Anfel Zemtheva, ai misteroa zedgoma, ai nostalgia, ona trebuie, sam șublostan etat, misuțim de sovasta, ai snandulat. Da, am văzut de stam sa holba, m-am revăzut, eclesia monestră, visat, când ne stand ca ușire bit, sunt atât hasul european, visat, vreau să stand ca ușire bit, la ce scop, ane și n-am dilat ce am stat, catolicos patriarh, s-a luat socul, trebuie, are artit azari tu, eclesia monestăria și înde. Da, la fel, am revăzut simbravle, da, tu, da, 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 eclesia, albatiții trom, ți-am indat sinod, scoelam hudil tavari, aris, misi uțum de sobis, n-a curt hildas, hoelam cu două tavare. Da, s-a sulit lui Pirevic, a se ve, er teoriz gamuna clisi, tu ars, tu misi n-a curt hian, misi loțua curt hevit, n-a curt hi, s-a învățat lui Ruba. Es,
Sfai eclesiepsi, arțgamigie, arț arsebobs, arț istorie sa țara Sostrom, ai eseti ahmauluba, tați că bulliho de da eclesie și ertia de mianis curtheuita. Mie, Maxos, mulțumim de si Epremi, mulțumim de si Daviti, mulțumim de Ujahidan Gahlavarta, sinu și Daudi de da Maxos matici lui. Dar patrechis țiruebi, țiruebze, raga, ți-ai uzdat, om uzdat, ca se metea, ai salniero, trebuie să stau, arihu. Da. Trebuie să vedat, rom, am denit adrebi așa nebuli, de colat adzari gada de emilia, ti stralobit. E saris, arțmeti, arțmeti, suplisti, ti straloba, da, atunci când mi-i siuț unde se obis, stralis hmeva, tu rogor, zrunaus, zrunau data zrunaus, ege, ceveni eris, sulieri gama cu zebistuis. Ai tu ca e naxenet monastrebi. Ismudam stilul daru, monastrebi, caem raulebi, naimitam zalenk argatesmis rom, eclesis herhemali aris monastrebi. Sadat, cepta culturului, hoaceuba, monastrebi, cerebu, da, hel na cerebi, ho. Ai miro de sat, glat, macurtha, mi smo odsune soba, mi picre, glat, ai, ce, vi picre, tro, monasteri, opili, o mi si odsune soba, zlot, facurtha, uite, ai, eclesiași, Ionat, li semli se eclesiași. Ucue, odsel zemetia, rac, monasteri, mohace, o savașenet, titit, adzari, avașenet, keliebi, serum, ac marto, ce n-are oart. Salim Beuri, Eclesia Monastrebi, Ascenda, da, es, arțmeti, arțmeklebi, aris, misi, uțumim de sub, lucva cu urtheva mat, misi, rcevit, da, aici. Mama, să te duc ce văd, absolut ne-au conștient, arțmeti, vei eclesia, sau te epali, sau te genis oficialului documenti, romis, cum și studii de sițului, din eu, zgrisi, se uțumim de sub. Negetul tău, uțumim de sub, rumar copilico, es, document, es, Dresat este dahorul ei, kneboda. Zalien didi, zalis kneboda, ce da, da, zalien didi chartuluba, man, muahtina, istorico septan, poelagoni ich mararo, a es documente ce în conoda. Da, marto e sara, misiuțum de soba, misiuțum de sobi, sahiltan, ara erti ateuli, seti eristuis. S-a cerburut o sa kitri gadat scoetila, aramartoeristui, eclesiistui, da? Am dulat argadava ciarbeb, tu uitui ro, mi se uitui unde se va aris meore ilia, ilia meore, meore ilia, n-am dulat. Mi se uitui ro, tu arahi matego, vera pritver, ce-am avut de bani. Am avut de bani. Țalin Didi m-a lupat, mi-a dat ghitratro, mi-a dat ce ne gata, ce mi-a dat, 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 ჯანმრთელად ყვავდეს. Აი ახლა მისი უცნესობა ბრძანდებოდა გერმანიაში, იცით ეს მორიგი სარეაბილიტაციო კურსი უნდა გაევლო და როგორც კი მიდის საქართველოდან თითქოს ობლდება ჩვენი ქვეყანა ნამდვილად და როგორც კი ჩამოდის აი რაღაც სიხარული, რაღაც ცოცხლება სულიერად ჩვენი ქვეყანა და მინდა რომ მრავალჟამიერ სიცოცხლე უსურვო მის უცნესობას და უსურვო ჯანმრთელობა უსურო კარგად ყოფნობა და უსურო მისგულს რომ უდამ გახარებული ყოფილიყოს დედა სამშობლოს და ეკლესიის კეთილდღეობიდან გამომდინარე. Მრავალ ჟამიერ ჩვენ პატრიარქს. Ამინ. ამინ. ძალიან დიდი მადლობა მამარევას. მოდი სიმადლობა ესეთი თბილი სიტყვებისთვის ძალიან გაგვაცხოთ ხოლმე სტუმრობამ და ძალიან გაგვეხარდა რომ ბევრი კარგი რამ გაიხსენეთ. აყურებელ შევხსენებ ჩვენი გადაცემის სტუმარი გახვდათ დეკანოზი რევა სიხარულიძე ჩვენ ვაგრძელებთ გადაცემას და განსაკუთრებით უნდა დაგველოდოს ის ადამიანები ვისაც აინტერესებს ვაზი ვენახი და ფიქრობ რომ საქართველოში ძალიან ბევრია ესეთი თუ მთელი საქართველო არა ძალიან მნიშვნელოვანი თემით ბრუნდებით ასე რომ დაგველოდეთ არავითარ შემთხვევაში ამ გადართოთ